Batumis dramaturgy theatre, Tbilisi საერთაშორისო თეატრალური ფესტივალის მონაწილეა. Რეჟისორების ანდრო ენუკიძისა და მიხეილ ჩარკვიანის დადგმება მარჯანიშვილის თეატრის სცენაზე გადაინაცვლა. Რეჟისორის სათქმელი მსახიობებმა არა მარტო ქართულ მაყურებელს, არამედ ევროპელ თეატრმცოდნეებსაც გადასცა. Ფესტივალი კიდევ ორ დღეს გაგრძელდება. Rachdeba mașin roța sicoțchleze control scargav da sikvdels rogorc gamosavals ise elodebi. Amambavs Batumis dramaturgy teatres msakhiobebi ukve teatrtsodneta did auditorias uqobian. Ახალგაზრდა რეჟისორმა მიხეილ ჩარკვიანმა ლეგენდარული ინგმარ ბერგმანის კინოსცენარის ჩურჩული და კივილი მიხედვით ამავე სახელწოდების სპექტაკლი დადგა და ამით საკუთარი სათქმელი თქვა. Აქტუალურად და ზამწვავედ დგას ონკოლოგიური სენით ჩაპრობილი ადამიანების პრობლემა. Ცუდადაა ჩვენ ქვეყანაში მათი ბედი და მათი ახლობლების და ნათესავების, რომლებიც ვერაფრით ვერ ახერხებენ, რომ ამ რთულ სიტუაციას თავი დააღწიონ. ჩურჩული და კივილი ონკოლოგიური სენით შეპყრობილ აგნესზე და ადამიანებს შორის გაუცხოვებაზეა. სპექტაკლის პრემიერა ბათუმის დრამატულ თეატრში ერთი თვის წინ შედგა. Თუ ჩვენ ვიტყვით ჩვენ სათქმელს, მაყურებელს დაეხმარება იმაში, რომ გაიგოს, თანამოზიარე, თანამონაწილე გახდეს და ალბათ რაღაცა დროით შევძლოთ, რომ დავაფიქროთ იმაზე, რაც მე ვფიქრობ, რომ პრობლემაა. Შეიძლება დაიგეგმოს რაღაც გასტროლი, ჯერ არ ვიცი წინასწარ. Ყოველთვის მნიშვნელოვანია, როცა სხვადასხვა ქალაქში სხვადასხვა მაყურებელს ესაუბრები. Თბილისის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალის ქართულ შოურუმზე ბათუმის თეატრის კიდევ ერთი სპექტაკლი, ანდრო ენუკიძის ბონდოს ღამე წარადგინეს. Რჩეულ ქართულ სპექტაკლებს ევროპის წამყვანი თეატრების წარმომადგენლები და კრიტიკოსები ესწრებიან. Ევროპიდან, აზიის კონტინენტი, ამერიკა, სამხრეთ ამერიკა, საკმაოდ ესეთი მრავალფეროვანია სტუმრების ჯგუფი, ეს არიან თეატრალური კრიტიკოსები, ეს არიან ფესტივალების და თეატრების დირექტორები, ანუ ის ადამიანები, რომელსაც უნდათ, რომ ქართული სპექტაკლები ან მიიწვიონ თავიანთ პროგრამაში, არაც თანაპროდუქციაში შექმნან, ან გაცვლით იმ ყოველ შემთხვევაში მეგობრობა, ვისაც უნდა ქართულ თეატრთან. ქართული პროგრამის გახსნით გუშინ თბილისის თეატრალური ფესტივალის უცხოური ნაწილი დაიხურა. გერმანია, დიდი ბრიტანეთი, პოლონეთი, ლიტვა, ნორვეგია, ისრაელი, ეს იმ ქვეყნების ნაწილია, საიდანაც უცხოელმა რეჟისორებმა საქართველოს დედაქალაქში 18 სპექტაკლი ჩამოიტანეს. თბილისის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი 8 ოქტომბერს დაიხურება.